არჩევნების თარიღი 31 ოქტომბერი გამოცხადებულია. შესაბამისად ხვალიდან დაიწყება ოფიციალურად საარჩევნო კამპანია. მართველი გუნდი დემოკრატიულ შვიდ და მომავალზე ორიენტირებულ მარათონს და საბოლოოდ გამარჯვებას აანონსებს. წინა საარჩევნო პერიოდისა და არჩევნების დღის მონიტორინგისთვის ემზადებიან დამკვირვებლებიც. დღეს ითქვა, რომ 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებზე დიდი რაოდენობის დამკვირვებელი ჩამოვა. 61 დღეში ქვეყანაში საპარლამენტო არჩევნები ჩატარდება. საქართველოს პრეზიდენტმა არჩევნების გამოცხადების აქტს ხელი მოაწერა. ხვალ კი ოფიციალურად საარჩევნო მარათონის გაიხსნება. ქვეყნის მთავარსარდალი გავრცელებულ მიმართვაში დემოკრატიულ არჩევნებს აანონსებს. მე მინდა მივმართო საზოგადოებას და მოგიწოდოთ, რომ ეს პერიოდი, ეს ორი თვე, რაც წინ გვიძღვის არჩევნებამდე, ჩავატაროთ რაც შეიძლება მშვიდობიანად. აუცილებელი არის ამ დღევანდელ პირობებში, ამ წელს მით უმეტეს, როცა უკვე გავიარეთ კოვიდის პანდემია და საკმაოდ მძიმე წელი იყო, საჭირო არის, რომ ყველამ ძალიან მშვიდად მოემზადოთ ამ არჩევნებისთვის. ამ არჩევნებს აქვს განსაკუთრებული მნიშვნელობა. ჩვენ ამით კიდევ ერთხელ დავადასტურებთ ჩვენ ქვეყნის დემოკრატიულობას, როგორც ჩვენმა საზოგადოებამ რამდენიმე თვის წინ და დღესაც აჩვენა მსოფლიოს, რომ შეუძლია მართოს ასეთი მძიმე ეპიდემია, რომ თავისი მაღალი საზოგადოებრივი შეგნებით აჩვენოს, რომ ჩვენ ვართ პასუხისგებელი მოქალაქეები, ასევე უნდა ჩავატაროთ ეს არჩევნები. და მე ვიცი მჯერა, რომ ჩვენც შეგვიძლია ასე ჩავატაროთ დემოკრატიულად, მშვიდობიანად, გამჭვირვალეთ ეს მომავალი არჩევნები. დემოკრატიის მაღალი ხარისხით არჩევნების ჩატარებაზე საუბრობენ მართველი გუნდის ლიდერებიც. ამბობენ, რომ ოქტომბერი ქართული ოცნების გამარჯვებით დასრულდება. იგეგმება ამომრჩევლებთან ინტენსიური შეხვედრები უსაფრთხოების ნორმების დაცვით. ქართული ოცნება უკვე დიდი ხანია საკმაოდ ინტენსიურად აწარმოებს თავის საარჩევნო კამპანიას, თუმცა აქ იმასაც ვიტყვი, რომ ეს კამპანია, რა თქმა უნდა, ადაპტირებულია იმ სპეციალურ საჭიროებებზე, რომლებიც გამომდინარეობს კოვიდის, ასე ვთქვათ, გავრცელების რისკიდან. შესაბამისად, ამავე რეჟიმში გაგრძელდება ბუნებრივია ჩვენ მხრიდან კამპანიის წარმოება, დავიცავთ ყველა იმ სტანდარტს, რაც პანდემიიდან გამომდინარეობს, თუმცა ამასთან ერთად ჩვენი კამპანი იქნება საკმაოდ ინტენსიური იმისათვის, რომ ჩვენი გზავნილები, მათ შორის საპროგრამო გზავნილები, მივიტანოთ თითოეულ ამორჩევლობაში. ოფიციალურად იწყება საარჩევნო მარათონი, რომლის ფინალიც არის ქართული ოცნების გამარჯვება. ამაში ეჭვი არავის ეპარება მათ შორის არც ოპოზიციურ პარტიებსაც საქართველოში, იმიტომ რომ რეიტინგები, საზოგადოების განწყობები, ყველაფერი ამაზე მეტყველებს. მარათონი ჩვენი ინტერესია და ჩვენი პასუხისმგებლობაა, რომ ჩატარდება მაქსიმალურად დემოკრატიის მაღალი ხარისხით და ყველა წესის დაცვით. ჩვენ ყველა თათბირს ვიწყებ და ამთავრებთ იმით, რომ არ უნდა მივცეთ არავის სივრცე სპეკულაციებისთვის. გამორიცხულეთ. პოლიტიკურ პარტიებთან ერთად არჩევნებისთვის ემზადებიან დამკვირვებლებიც. დიპლომატიური კორპუსი მონიტორინგის აუცილებლობაზე საუბრობს და ანონსდა საერთაშორისო დამკვირვებლების ჩამოსვლა. I saw the very good news that კარგი ამბავი გახლავთ ის, რომ ეუთოუდირმა გადაწყვიტა გამოაგზავნოს საქართველოში საკმაოდ მოცულობითი საარჩევნო დამკვირვებლები, როგორც გრძელვადიანი, ასევე მოკლევადიანი. გვეყოლება ჩვენი საკუთარი სადამკვირვებლო ჯგუფები, რომლებიც დაემატებიან ეუთოუდირის ჯგუფებს. რაც შეეხება აირაის და ენდიაის, ისინი რა თქმა უნდა რჩებიან ჩართული აღნიშნულ პროცესში. ამ ორგანიზაციებს აქვთ ძალიან დიდი ხნის ისტორია საქართველოში საქმიანობის და ისინი ახლა მუშაობენ იმაზე, როგორ დააკვირდებიან და რა იქნება მათი სადამკვირვებლო ჯგუფი გუფის შემადგენლობა საქართველოში. ყველა ვზრუნავთ პარტნიორებთან ერთად, რომ მაქსიმალურად იყოს შესაძლებელი კარგი და მკაცრი მონიტორინგი, რადგანაც იყოს ნდობა პროცესისადმი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მიმდინარეობს ზრუნვა იმაზე, რომ ჩამოვიდნენ დამკვირვებლები. ვიცით, რომ ეუთოსთან არის საუბარი და იმედი გვაქვს, რომ ეუთო, მიუხედავად პანდემიისა, უზრუნველყოფს კარგი და საფუძვლიანი ჯგუფების ჩამოსვლას არჩევნებზე დასაკვირვებლად. პანდემიამ საერთაშორისო მონიტორების საქმიანობაც შეცვალა. შესაძლოა დამატებითი ჯგუფი NDI დან IRI-დან და ევროპარლამენტიდან არ ჩამოვიდეს. ეს მათივე შემუშავებული პროტოკოლიდან გამომდინარეობს. გათვალისწინებულია მხოლოდ PCR ტესტირება დამკვირვებლებისთვის, ასევე ჩვენი მხრიდან, ხელისუფლების მხრიდან იქნება
შეთავაზებული, რა თქმა უნდა, ლოჯისტიკური განსხვავებული პირობებიც, მაგალითად შეიძლება დაორგანიზდეს სპეციალური ფრენებიც კი იმისათვის, რომ დამკვირვებლებს გაუადვილდეთ საქართველოში ჩამოსვლა. დღევანდელი მდგომარეობით ფიქრობთ, რომ საკმაოდ დიდი რაოდენობით ჩამოვლენ დამკვირვებლები საქართველოში, მათ შორის ეუთოდან, უდირიდან, მათ შორის სხვა საპარლამენტო ასამბლეებიდან. ამჟამინდელი გადაწყვეტილება არის ის, რომ წესით აირაიდან და ინდიაიდან არ ჩამოვლენ დამკვირვებლები, ანალოგიური გადაწყვეტილებები მიიღეს მათ სხვა ქვეყნებთან მიმართებითაც. მაგალითად, უკრაინაში ტარდებოდა მუნიციპალური არჩევნები და იქაც გაუქმდა დაგეგმილი ვიზიტი. ეს არის ჩემი ინფორმაცია, რაც მე მაქვს. ანუ ეს არის ზოგადი გადაწყვეტილება, რაც მიიღეს მათ დამკვირვებლებთან დაკავშირებით ამ წლის განმავლობაში. მე მქონდა პირადად შეხვედრა აირაის ოფისის ხელმძღვანელთან, სადაც მან განმარტა დავშოთ ამ ვიზიტის გაუქმების, ამ ეტაპზე გაუქმების, ასე ვთქვათ, საფუძველი, თუმცა გარკვეული იმედი ჯერ კიდევ არსებობს, რომ შეიძლება ისინი ჩამოვიდნენ საქართველოში, ნახოთ როგორ განვითარდება პროცესი. საქართველოს დემოკრატიული არჩევნების ტესტის ჩასაბარებლად ემზადება. განსხვავებული საარჩევნო სისტემითა და პანდემიის ფონზე ამორჩეველი საარჩევნო ყუთთან არჩევანს 31 ოქტომბერს გააკეთებს. საარჩევნო კამპანიის პარალელურად მუშაობას იწყებს პარლამენტი. დღეს იურიდიულ საკითხთა კომიტეტის სხდომაზე იმ პირველი მოსმენით იმსჯელეს საარჩევნო კოდექსის პროექტზე ცვლილებები ამომრჩევლის დაშინების, იძულებისა და ხმის მიცემის ფარულობის დარღვევის შემთხვევაში მკაცრ სანქციებს ითვალისწინებს. მათ შორის საუბარი არის სისხლის სამართლის პასუხისმგებლობაზე. მართველი გუნდის ინიციატივა მოიწონეს დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებმა. მიუხედავად ამისა, ცვლილებებს ოპოზიცია კვლავ აკრიტიკებს და ხელისუფლების ოპონენტები საკომიტეტო განხილვას არ ისწრებოდნენ. All of the election reforms. ძალიან მნიშვნელოვანია კანონმდებლობის ზედმიწევით აღსრულება. რა თქმა უნდა, ნებისმიერი ძალისხმევა, რაც მიმართულია იმისკენ, რომ აღმოიფხვრას ამომრჩეველთა დაშინება, ამომრჩეველთა მოსყიდვა ან ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება. ეს არის წინ გადადგმული ნაბიჯი. აღნიშნული პრობლემები ჩვენ კარგად ვიცით, რომ ფიქსირდებოდა საქართველოს არჩევნებზე წინა მრავალი წლის განმავლობაში. შესაბამისად, ძალისხმევა, რაც მიმართულია ამის აღმოსაფხვრელად, არის წინ გადადგმული ნაბიჯი. ძალიან მნიშვნელოვანია ამ კანონპროექტის დეტალურად აღსრულება და ნებისმიერი იმ ზომის მიღება, რაც უზრუნველყოფს თავისუფალ საარჩევნო გარემოს და იმას, რომ ამომრჩევალს ექნება შესაძლებლობა, რომ ხმა მისცეს თავისუფლად ყოველგვარი დაშინების გარეშე. ჩვენ დისკუსიების დროს არაერთხელ განვაცხადეთ სურვილი, რომ საარჩევნო კოდექსის ფარგლებში გაკეთდეს ყველაფერი, რომ მუქარის და ზეწოლის საფრთხეები ლიმიტირებული იყოს. თუ ამ კანონს შეუძლია ამ მხრივ დახმარება, მაშინ ეს მისასალმებელია. ეს კანონი უნდა ამოქმედდეს მტკიცედ და მიუკერძოებლად. მიუხედავად ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის, ევროკავშირის ელჩის პოზიტიური კომენტარების ამ საკითხთან დაკავშირებით, ჩვენ ინიციატივასთან დაკავშირებით, როგორც ნაციონალური მოძრაობის, ასევე სხვა პარტიის წარმომადგენლები ამბობენ, რომ ეს თურმე არის არაფრის მომცემი. ძალიან სამწუხაროა, იმედია, რომ ისინი არ გეგმავენ ამ მანიპულაციას მიჰყონ ხელი და ამ ფორმით მანიპულირება მოახდინონ. ჩვენ მზად ვართ შენიშვნებისთვის, მოსაზრებებისთვის, თუ კი მათ პარტიებს ექნებათ მოსაზრება შენიშვნა, მზად ვართ იმისთვის, რომ ვიმშოთ ამ საკითხებზე. სამწუხაროა, რომ ეს ჯგუფები დღეს არ არიან წარმოდგენილნი. მათ იცოდნენ, რომ დაჩქარებული წესით განვიხილავთ ამ საკითხს. ხვალ რეგლამენტის გათვალისწინებით ოფიციალურად გაიხსნება საშემოდგომო სესია. საარჩევნო კოდექსის პროექტი კი პლენარულ სხდომაზე 2 სექტემბერს გავა. საქართველოში საპარლამენტო არჩევნები 31 ოქტომბერს გაიმართება.